Evex-ი კლინიკების პრიორიტეტი ყოველთვის იყო ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრება და პოპულარიზაცია. ჯანმრთელობაზე ზრუნვის ეგიდით 2018 წლიდან დაიწყეთ სტუდენტური პროგრამა, რომლის ფარგლებში გავაფორმეთ მემორანდუმები და აქტიურად ვითანამშრომლეთ 22 უნივერსიტეტთან. მათთან ერთად არაერთი საინტერესო და სასარგებლო პროექტი განვახორციელეთ. ამაყობთ, რომ დღემდე პროგრამაში 40,000-მდე სტუდენტია ჩართული. Ახლა ვეცდები უფრო დეტალურად მოგიყვეთ სტუდენტურ პროგრამაზე, რომელშიც შედის საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის გაუმჯობესებული პაკეტი. Როგორც იცით, სტუდენტებს ამ პროგრამის ფარგლებში 30-მდე სამედიცინო მომსახურება სრულად უფინანსდებათ. გარდა ამისა, ჩვენ შევისწავლეთ სტუდენტების საჭიროებები, მოლოდინები და დამატებით მნიშვნელოვანი ფასდაკლებები შევთავაზეთ ამბულატორიულ, ესთეტიკისა და სტომატოლოგიურ სერვისებზე. რაც სტუდენტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მათ ამ სერვისების მიღება Evex-ი კლინიკების ნებისმიერ ფილიალში შეზღუდვების გარეშე შეუძლიათ. პროგრამა ასევე მოიცავს ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, რის ფარგლებშიც მოეწყო სპორტული შეჯიბრებები, შეხვედრები წარმატებულ ადამიანებთან, მასტერკლასები და ლექციები. გაიმართა გასვლითი, გასართობი ღონისძიებები. Რაც მთავარია, პროგრამა გულისხმობს სტუდენტების დასაქმებას. სამთვიანი დასაქმების პროგრამა დღემდე 600-მდე სტუდენტმა გაიარა. Evex-ი კლინიკებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სტუდენტების დასაქმება და განვითარება. Სწორედ ამ მიზნით შევქმნით სტუდენტური დასაქმების პროგრამა, რომელიც სწავლის პარალელურად ახალგაზრდებს დასაქმებაში ეხმარება. ნებისმიერ სტუდენტს, როგორც სამედიცინო, ასევე არასამედიცინო მიმართულებით, შეუძლია ჩაერთოს პროექტში, გახდეს ჩვენი გუნდის წევრი და რაც მთავარია, კარიერულად განვითარდეს.